ქალწულებითა განშვენებულო, წამებითა გამრწყინვებულო, სასძაულთა მოქმედო, სენთა და ბუქრთა მკურნალო, ქალწულ-მოწამეო ბარბარე, მეოხ გვეყავ ჩვენ ცოდვილთა. ამინ. დღეს ახალი სტილით 17 დეკემბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა დიდმოწამე ბარბარეს და წმინდა მოწამე იულიანეს. ღირს იოანე დამასკელს, ღირს იოანეს პოლივოტელ ეპისკოპოსს. წმინდა დიდმოწამე ბარბარე მეოთხე საუკუნის დასაწყისში ეწამა ქრისტიანობისათვის. იგი ქალაქ ილიოპოლისში მდიდარ ოჯახში აღიზარდა. მამამისმა დიოსკორემ მაღალი კოშკი ააგო და ქალწული შიგ ჩაკეტა. მან გადაწყვიტა დაექორწინებინა ასული, რომელმაც სასტიკად იუარა მამის შეთავაზება. დიოსკორემ იფიქრა, რაც ჩაკეტილ ცხოვრებას იყო მიჩვეული ქალწული, ნებადართო მას კოშკიდან გამოსულიყო და თავად აერჩია მეგობრები. მალე დიოსკორე შორს გაემგზავრა. ამასობაში კი წმინდა ბარბარემ ქრისტიანი ქალწულები გაიცნო, რომელთაგანაც ერთმა ჭეშმარიტი ღმერთის შესახებ შეიტყო და მოინათლა. ერთხელ ბაღში სეირნობისას შეამჩნია, რომ იქ მშენებარე აბანოს ჰქონდა ორი სარკმელი, რომელიც მამამისის ბრძანებით მზისა და მთვარის თაყვანისცემის ნიშნად გამოეჭრათ. ასულმა სთხოვა მშენებლებს მესამეც გამოეკვეთათ. როცა ეს შინ დაბრუნებულმა დიოსკორემ შეიტყო, უკმაყოფილობა გამოთქვა. მაშინ ნეტარმა ქალწულმა მამას ჭეშმარიტი ღმერთი უქადაგა და აუხსნა, რომ ეს სამი სარკმელი წმინდა სამებას განასახიერებდა. განრისხებულმა მამამ ასული მიჰგვარა მმართველ მარტიანეს, რომელმაც სცადა დაეყოლიებინა ქალწული კერპებისათვის მსხვერპლის შეწირვაზე. მაშინ ნეტარმა ქალწულმა მამას ჭეშმარიტი ღმერთი უქადაგა და აუხსნა, რომ ეს სამი სარკმელი წმინდა სამებას განასახიერებდა. განრისხებულმა მამამ ასული მიჰგვარა მმართველ მარტიანეს, რომელმაც სცადა დაეყოლიებინა ქალწული კერპებისათვის მსხვერპლის შეწირვაზე. წმინდა ბარბარემ კიდევ ერთხელ უშიშრად აღიარა ქრისტე, რის გამოც გულგანძვინებულმა მმართველმა სასტიკად აწამებინა და საპყრობილეში გამოკეტა. შუაღამისას საკანი ზეციური ნათლით გაბრწყინდა. მარტვილმა ცხადად იხილა მაცხოვარი, რომელმაც წყლულებისაგან განკურნა იგი. ბომონების სიძლიერეს მიაწერა ეს სასწაული მარტიანემ და ურჩია წმინდა ქალწულს, ახლა მაინც შეეწირა მსხვერპლი მათთვის. მასზე, რა თქმა უნდა, კვლავ მტკიცე უარი მიიღო. ასულის სულიერი სიმტკიცით გაოცებულმა ჯალათებმა ირწმუნეს ქრისტე, რისთვისაც მაშინვე სიკვდილით დაისაჯნენ. ქრისტესთვის თავის დადების სურვილით აღენთო წმინდა ბარბარეს წამების საცქერლად მისული ქალწული იულიანაც, რომელიც ჭეშმარიტი ღმერთის აღიარებისთვის წმინდა ბარბარესთან ერთად გვემეს. ტანის ამოს შემოძარცულებს დაატარებდნენ ქუჩებში ასულებს, მაგრამ უფლის ანგელოზი უფარავდა მათ სიშიშვლეს. ბოლოს თავის მოკვეთა მიუსაჯეს მათ. წმინდა ბარბარეს საკუთარმა მამამ დასცა მახვილი. მეხსეულად ზეციდან გარდამოხდა საშინელი ელვა და ერთიანად დაწვა უსჯულო დიოსკორე. დაისაჯა მარტიანეც. სასახლეში შესვლისას მეხი დაეცა და მისგან ფერფლიც აღარ დარჩენილა. წმინდა ბარბარეს ნეშთი ილიოპოლისში პატივით დაკრძალეს. მეექვსე საუკუნეში მისი წმინდა ნაწილები კონსტანტინოპოლში, მეთორმეტე საუკუნეში კი კიევში გადაასვენეს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.